აკრეთი მიშველაძე. მე ბედნიერი ვარ, რომ 52-ე სკოლაში სწავლა, მომიწია ბატონი ტარას შავშიშვილის დირექტორობის პერიოდში. მოგესალმებით, მე ვარ მაშა ჩიღვინაძე. მოხარული ვარ, რომ ტარას შავშიშვილის დირექტორობის პერიოდში ჩვენ სკოლაში აღარ ისრულდება სიტყვის თავისუფლება. გამარჯობა, მე ვარ ნატკა მხეიძე. მე ძალიან მომწონს დირექტორის ურთიერთობა სკოლის მოსწავლეებთან. გამარჯობა, მე ვარ ანა ნოასთიანი. ყველა სკოლას უსურვებელ ტარას შავშიშვილის ნაირი კარგი დირექტორი ყავდეს. გამარჯობა, მე ვარ სოფო ბაკურია და მინდა რომ ტარას შავშიშვილი კიდევ დიდხანს იყოს ჩვენი სკოლის დირექტორი, რადგან გულმოდგინედ განაგრძოს თავისი კეთილი საქმიანობა. მოგესალმებით, მე ვარ მარია მაჯოლაძე. მე ბედნიერი ვარ მას შემდეგ, რასაც ჩვენი სკოლის დირექტორი გახდა ტარას შავშიშვილი. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ფალავანდიშვილი და მინდა გითხრათ, რომ ბატონი ტარას შავშიშვილი ყოველთვის აკეთებს ჩვენი სკოლის საკეთილდღეოდ. გამარჯობა, მე ვარ მარიამ თავართველაძე და ბედნიერი ვარ, რომ ამ სკოლაში ძალიან დაცულად გძნობ თავს. გამარჯობა, მე ვარ ნანუკა ქუთათელაძე და მე მოხარული ვარ, რომ ბატონ ტარას შავშიშვილის მოსვლის შემდეგ დირექციასა და მანდატურებს შორის ასეთი ახლო და მეგობრული ურთიერთობაა. გამარჯობა, მე ვარ ბაკო მოლაშვილი. მინდა აღნიშნო, რომ ბატონ ტატოს მოსვლის შემდეგ ძალიან დაუახლოვდა სკოლა და ბატონი ერთმანეთს, რის გამო დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ტატოს, რადგან თავს ძალიან დაცულად გრძნობ. რისკი ძალიან მაღალი არ არის, მაგრამ ეს ვიდეო 53 სკოლის მოსწავლეებმა ბოლო ზარის დღეს გადაიღეს. როგორც ჩანს, რეალური თუ წარმოსახვითი შელაპარაკებისთვის სკოლიდან გარიცხული მოსწავლის ისტორია ჯერ არ დასრულებულა. ყოველ შემთხვევაში ეს ვიდეო სკოლის დირექტორისთვის წესით ბევრად უფრო უსიამოვნო უნდა იყოს, ვიდრე ერთ-ერთი მოსწავლის მიერ მიყენებული შეურაცხყოფა. ეს პირდაპირ დაცინოა. და როგორც Facebook-ის ერთ-ერთი მომხმარებლის კომენტარში წერია, ორ წუთში მოახერხეს ამბოშებმა შაშკინის რეფორმის ნამდვილი სახის ჩვენება, რასაც ორ საათიანი უსასრულო და უსაფუძვლო ლაილაით ვერ ახერხებენ ოპოზიციონერები.